ცნობის მოყვარე, ექსცენტრიული, ძლიერი ინტუიციის მქონე ჯიუტი და არაპროგნოზირებადი. ასე აფასებენ ასტროლოგები მაიმუნს, რომელიც მალე 2016 წლის სიმბოლო გახდება. მისი ხასიათიდან გამომდინარე ასტროლოგები ამბობენ, რომ არასტაბილური წელი გველოდება და ბევრ სიურპრიზს უნდა ველოდოთ. თუმცა ჰოროსკოპის მიხედვით მაიმუნს უყვარს სახლი და ოჯახი, ხიბლავს თბილი კერა. სწორედ ამიტომ 2016 წელი იდეალურია იმისთვის, რომ შექმნათ ბედნიერი ოჯახი. დამდეგი წელიწადი არის წითელი მაიმუნის წელი. შესაბამისად, წლის ტენდენციები საკმაოდ ცუდი იქნება, ანუ ეს არ იქნება მშვიდი წელიწადი პირველ რიგში, რაც აუცილებლად უნდა ვთქვა, ამიტომ ყველა იმ ადამიანს, ვინც მიჩვეულია სტაბილურ ცხოვრებას, ვინც მიჩვეულია ისე ვთქვა რუტინულ ცხოვრებას, მინდა ვუთხრა, რომ ძალიან ბევრი მათი გეგმები შესაძლებელია აბსოლუტურად შეიცვალოს, ძალიან დაუგეგმოთ, შესაბამისად კარგი იქნება თუ კი უფრო მეტი რისკისთვის მომემზადებით, იმიტომ რომ ეს ის წელია, რომელშიც უმართლებს რისკიან ადამიანებს, რომლებიც რაღაცა გარკვეულ ისე ვთქვათ დიდ მიზნებს ისახავენ. მაიმუნის წელი რომ დგება, ეს ახალციხის ქუჩებში ადვილი შესამჩნევია. დახლებზე საახალწლო აქსესუარებთან ერთად სათამაშო მაიმუნებიც მრავლად იყიდება. იმისათვის, რომ 2016 სახლში წლის სიმბოლოსთან ერთად შეხვდნენ, პატარა მაიმუნების შეძენის მსურველთა რიგი არ წყდება. ადგილობრივები მომავალ წელთან დაკავშირებით იმედიან არიან განწყობილნი და ამბობენ, რომ ცხოველის ხალისიანი და ენერგიული ხასიათი მათ ცხოვრებაზეც აისახება. ხიარული გინაცვალე, ძალიან ხიარული წელი იქნება, ძალიან კარგია, თავისთვის არის, არავის არაფერს უშავებს. დამდეგ 2016 წელს სრულიად საქართველოს ისურვებ, ყოფილიყო სიკეთის, სიხარულის, ბედნიერების, ჯანმრთელობის მომტანი წელი. გასულ წელთან შედარებით ზოდიაქოს ამ ნიშანს უფრო მეტი სიხარულის და ბედნიერების მოტანა შეძლოს ქართველი ერისთვის. რა ვიცი ხა, კარგი უნდა იყოს, ხიარულია მაიმუნი, მაგრამ თუ სამხიაროს მოგწეს, რამდენად შეგვისრულდება, არ ვიცი ახლა. მაგრამ ძალიან კარგი წელი, ესე მგონია. ფიქრობ ესე. ესეთ განწყობაზე ვარ და იმიტომ. ასტროლოგები ამბობენ, რომ მაიმუნის წელში დაბადებულნი ყველაზე არასანდო და წინააღმდეგობებით სავსე ადამიანები არიან. ჭკვიანები, მოხერხებულები, ორიგინალურები ადვილად წყვეტენ ნებისმიერ რთულ პრობლემას. ისინი ყველა სფეროში ფართოდ წარმოადგენენ თავიანთ შესაძლებლობებს. ერთ მშვენიერ დღეს შესაძლოა საყოველთაო აღიარებაც მოიპოვონ. მეცხრე არხი იმ ადამიანებსაც ესაუბრა, რომლებიც მაიმუნის წელში არიან დაბადებულნი. ზოგადად ხუმრობა და მათი უმრად აღვიქვა ასეთ იმას, ჰოროსკოპულ დამოკიდებულებას, მაიმუნის წელი, ეს სახალისო არ ეჩებთ, უბრალოდ მე არ მჯეროს მაგის სამართლმადიდებელი რაცი ვარ, მე მაინც შობას აღნიშნავ, ძველი ახალწელს აღნიშნავ და მაგას ხუმრობით უყურებ და ხუმრობის თვალი და იუმორის ცნობით, რომ მაიმუნის წელი, ვეფხვის წელი. რაღაცაი როცა გინდა რომ გაიხალისო ცხოვრება, ესეც მოგწონს და კითხულობ ჰოროსკოპებს. ხო, ჩვენთან ოჯახში სამი მაიმუნი ვართ და ნამეტანია. ერთ ოჯახში სამი მაიმუნი, მაგრამ მაინც რა ვიცი ხა, დღეს დილას ჩემ მეგობარს ეწერა Facebook-ზე, ამოვიკითხე რომ ამ მაიმუნებმა წაგვლეკესო, მაგრამ ხაზე გასახალისებლად მაიმუნი ძალიან მაგარია და ძალიან მაგარია და თან ამასთან წავიკითხე კიდე რომ წერია მაიმუნი საზოგადოების სული და გულია, მის გარშემო არ მოიწყენთ, უფრო აი ძალიან ბევრი ხელოვანი ადამიანი ყოფილა დაბადებული მაიმუნის წელში. რა ვიცი, კარგი გაგებით ვიმაიმუნოთ და გავატაროთ ეს ცოტისოფელი კარგი გაგებით, რა თქმა უნდა. არა, ყურადღება საერთოდ არ ვაქცევ ადამიანს, თუ მაიმუნობა გსურს, ნებისმიერ დროს შეგიძლია იმაიმუნო, ასე რომ წელი მაიმუნისაა, ძაღლის თუ მაიმუნო არ აქვს მნიშვნელობა. აი ყურადღებას ნაკლებად ვაქცევ. კი ბატონო, 80 წელში ვარ დაბადებული, მაიმუნის წელი იყო. და ეხლაც მაიმუნის წელი მოდის, რა ვიცი, ეხლა ასტროლოგიური პროგნოზების მჯერა თუ არა, კი მჯერა, ზოგი რაღაცები მჯერა, ზოგი რაღაცები კარგია, ზოგი რაღაცები არ არის კარგი. 2016 წელს წითელი ცეცხლოვანი მაიმუნის წელი დგება. შესაბამისად აქტუალური ფერებიც თეთრი, წითელი, ალისფერი და ოქროსფერი იქნება. როგორ შევხვდეთ ახალ წელს, როგორი სამოსი უნდა ჩავიცვათ და რა კერძი უნდა გვქონდეს სუფრაზე? იმისათვის, რომ ეს წელი ყველაზე პოზიტიური, გამორჩეული და სასიამოვნო ცვლილებებით სავსე იყოს, ასტროლოგები გვირჩევენ. აქ არის დიდი აუცილებლობა, იყოს დარებები, ხორციანი კერძი, აქედან გამომდინარე მაქსიმალურად მოიმარაგეთ ხილეული, მაქსიმალურად მოიმარაგეთ ხილი და ბოსტნეული. ეს უნდა იყოს ძირითადის პრიორიტეტები. წლევანდელი წლის ტენდენციური ისე ვთქვათ ფერები და ფაქტურები, ეს არის ფერებს შეჭება წითელი და წითლის ყველა ელფერი აბსოლუტურად, ეს შეიძლება იყოს ნარინჯისფერი, შეიძლება იყოს აგურისფერი,
ფაქტორას რაც შეეხება ყველაფერს შეიძლება იყოს სინთეტიკით დაწყებული, მაგალითად ტვინავი ესე ვთქვათ, გაფორმებებით დასრულებული, ასევე სამკაულებს რაც შეეხება მეტალის სამკაულები იქნება ძალიან აქტუალური, შესაბამისად მაიმუნზე გაუყარს ყველაფერი ტრიალა, ყველაფერი ისეთი მკვეთრი. Астрологები ამბობენ, რომ მაიმუნის წელში მსოფლიოს ბევრი ქვეყნისათვის გარდამტეხი პოლიტიკურ-ეკონომიკური ძვრებია მოსალოდნელი, თუმცა საქართველოსთვის როგორც ეკონომიკურად, ასევე პოლიტიკურად მომგებიანი აღმოჩნდება. მაიმუნის წელი ასტროლოგიურად 2016 წლის 8 თებერვალს 18 საათსა და 40 წუთზე დადგება.